როცა გრძელდება მაძიებელი სამყაროში სასწაულები ხდება, ამჯერად მოხდება თუ არა, არ ვიცით, მაგრამ კიდევ ერთი მოვლენა უნდა გამოვიძიოთ ოღონდ სოფლიო ისტორიიდან და იქნება ეს ყველაფერი მიმართული ჯერ 900-სკენ და მერე 400-სკენ. ამ შემთხვევაში ეგრე ვართ. მოდი ვნახოთ პირდაპირ ჩემი შავი საქაღალდე. არა, 5. მართალია. დამოვიწყდა რომ აქ ოინი გქონდა, ჩაფიქრებული. ძვირფასო მეგობრებო. ახდება. დავინტრიგდი. მეგონა 4 მინიშნება იყო ცალ-ცალკე. არა. ახლა მივხვდი რომ აღარ ხო. დავგვეხა ცოტა. ეს არის ბოლო მინიშნება. ბოლო კი არა და პირველი მინიშნება ბოლო რაუნდის. ცოტა. ото ყურსასმენელი. ამ ქალს ქვია ოლიმპიადა. ის კაცი. აი ამ ქალს. ეს არის ანჯელინა ჯოლი. მე მგონი თამაშობს ფილმში ალექსანდრე და თამაშობს ალექსანდრე მაკედონელის დედის როლს. და ფილმში ისევე როგორც ისტორიულად ალექსანდრე მაკედონელის დედას ერქვა ოლიმპიადა. კარგი. 4-ად გაყოფილი და მერე გაერთიანებული შეწებებული ალექსანდრე მაკედონელის მიერ გორდიას კვანძის გაჭრა. მაგრამ ეგ პირიქით გაერთიანება უკვე დაჭრილია. ნუ ასოციაციური შეიძლება იყოს მინიშნება. არ ვიცი, უბრალოდ მე მგონი აქ უნდა ვეძებოთ ანჯელინა ჯოლიში არ მგონი იყოს პასუხი, უფრო არის ოლიმპიადაში და რაღაცა ოლიმპიადაზე რაღაცა გატყდა 4 ნაწილად და მერე შეაერთეს, გააერთიანეს ან ფილიპე, ალექსანდრეს დედა, ალექსანდრემ რამე ხო არქნა. კიდევ ვინ არის? ნუ აშკარად ეგ ფილმია რა, ჩაცმულობაც ეგეთია, რომ ეხლა ლარა კროფტი არ არის დავდივარ. რაც მისის სმითი. ხო. არ ვიცი. მაგრამ ეხლა ისეთი არსებითი არაფერი მოვლენა უნდა გავიხსენო. რაღაც მოვლენა უნდა დაასახელო. ხო, აი თქვათ რომ იყოს პირველი ოლიმპიადა, რატო არის 4-ად გაჭრილი და მერე შეერთებული. ერთი ვარიანტია რომ საბერძნეთი იყო 4 ნაწილად გაყოფილი და ოლიმპიადების დროს ომები წყდებოდა, ჩერდებოდა და ერთიანდებოდნენ, ერთად იბრძოდნენ რაღაცა ტურნირისთვის, ну რაც არის რა. მე იყო ეტლების ბრძოლა, პანკრატიონი რაღაცა და მერე ისევ ანუ ოლიმპიადა მათ აერთიანებდა. გასაგებია ლოგიკა. არ ვიცი, ნება შენია, რამეს დააფიქსირებ თუ დაელოდები შემდეგ მინიშნებებს, როგორ ფიქრობ? მოდი დავაფიქსირებ. რას? მოდი იყოს პირველი ოლიმპიადა. რომელიც ძველ საბერძნეთში გაიმართა. პირველი ოლიმპიადა, რომელიც ძველ საბერძნეთში გაიმართა. ხო, ზოგადად არ გულისხმობ თქვათ ამ 1896 წლის ოლიმპიადას, როცა აღდგა ისევ და ათენში იყო პირველი, მაგრამ იყოს პირველი ოლიმპიადა თუ არ იყოს. დღეს რისკებმა გამომართლა, მაგრამ კოკა ყოველთვის წყალს ვერ მოიტანს. აშკარად თვითონ ოლიმპიადა თავი შეიკავე. კაი, მოდი 400 მივცეთ და თავ შეიკავე. თავ შევიკავებ, კი. და ოთო.
დიდი ყოყმანის შემდეგ ცოტა მაინც თავი შეიკავა ბოლოს. ვერსიებიც გქონდა. აი, მოდი დავიწყოთ ახლა რითი. თქვენ რა ქენი ახლა შენ რაღაცა გააერთიანე, ხო? რა შეიძლება გააერთიანებინა, თქვათ გერმანიის გააერთიანება, მაგრამ ეს ქალბატონი აშკარად გერმანელი არ არის. ვინ არის? ალბათ რაღაცა სილამაზის კონკურსის მონაწილეა. კიდევ ერთხელ გვიმტკიცებ, რომ ან რაღაც კინო საერთოდ არ გაინტერესებს. აზზე რა ვარ, ხო? კლეოპატრა შეიძლება? კლეოპატრა და ანჯელინა ჯოლი არის გასო თვითონ? ხო, თვითონ კი ბატონო, ხო. გასაგებია. მაგდენი მეც ვიცი, მე მაინც არ გითხარი, არაფერი მეთქი იქნებ თვითონ. მაგდენი ვიცი, მაგრამ აი ნათამაშები რა, აი ხო, ეხა გასაგებია. აი ამ რაღაცა იმითი რა ქვია, საერთოდ სამაჯურით სულ ამაზე გაკეთებული იმით, სამკლაურით, თითქოს რაღაც ძველ ეგვიპტურ იმას გავს, რა ქვია. ძველ ეგვიპტელ ქალს გავს, მაგრამ დაუჯერო ეს არის ეგვიპტის გაერთიანება, მსოფლიო ისტორიის მოვლენა, რომელიც კონკრეტულად არც არის ცნობილი ზედა ეგვიპტე და ქვედა ეგვიპტე როდის გაერთიანდა. ვითომ მაგას მოიტანდი, არა მგონია. აი, მეორე ვარიანტია რომ თქვათ კი არ გაერთიანე, არამედ აღადგინე. იყო რაღაც ისა დაშლილი და აღადგინე. რაღაც არის თითქოს წოგა აქ მოსხმული, თითქოს რაღაც ძველი საბერძნეთია. ძველი საბერძნეთია შეიძლება. თუ ძველი საბერძნეთია. ესე რომ ვივარაუდოთ, ვინ შეიძლება ეთამაშა, თქვათ. არ ვიცი, მაგრამ ახლა უყურე რა არის აღდგენა ეს. ეს ხო არ არის ოლიმპიური თამაშების აღდგენა. მაგალითად. რატო? ნუ რავი, რაღაც აღადგინე რა. ამალში იყო ათენში იყო 1896-ში, ხო? ოლიმპიადა. მაგრამ ანჯელინა ჯოლი რა შუაშია? ეგაც ლოგიკური კითხვა. ანჯელინა ჯოლი რა შუაშია? მოდი დავაფიქსირებ რა, რომ მოკლედ 1896 წელს ოლიმპიური თამაშების აღდგენას ვიტყვი რა. აფიქსირებ. დავაფიქსირებ კი. რა ქვია ამ ქალს? ოლიმპიადა. დედას გაფიცებ? ეს არის ოლიმპიური თამაშების აღდგენა. აღდგენა. ბრავო. კაი ლოგიკით. ცოტა თქვა რომ ეს არის ოლიმპიადაო, ალექსანდრე მაკედონელის დედა, რომელსაც ერქვა ოლიმპიადა და ითამაშა ანჯელინა ჯოლი, ოთომ რაღაც საიდან გამოაძრო, აი არ ვიცი უბრალოდ. ეს არის მაგის გამკეთებელი. შენ ისე ლოგიკურად მიდიოდი, მე მგონი ჩემი ლოგიკა იყო რომ ოლიმპიადის დროს საბერძნეთი ერთიანდებოდა და ძველი ოლიმპიადების დროს ოღონდ შენ რო გეკვა ის პირველი ოლიმპიადა მაინც ვერ ჩაგითვლი. ის რა თქმა უნდა არასწორი პასუხი იქნება. რომ ეს სრულიად სხვა მოვლენასთან ქონდა. ანუ ეგ არ ვიცოდი ვიდი. მე სპეციალურად აღვადგინე ოლიმპიადა. გაერთიანებაზე წავედი, გაიგე, გაერთიანება მეთქი რა და გაერთიანება ვერა და მე წავედი აღდგენაზე. ოღონდ ოლიმპიადა არ ვიცოდი, არ ვიცი თუ ოლიმპიადა ითამაშა. ანუ ოლიმპიადა არ იცოდა და ოთარ საბაშვილის სასწაული გეუბნები. ოჩა, ბრავო, ბრავო. ოლიმპიადა აღვადგინე და ოთარ საბაშვილის სასწაულის სახელით სასწაული ნამდვილად დაიდო ფაქტია. ბრავო, ოჩა. ხო, ნუ ცოტა ისეთია რომ საბარცხნოთ აღარ წავაგებ რა. სამკულამდე საკითხავია საერთოდ წააგებ თუ არა. სამკულამდე შეამცირე სხვაობა. ძალიან კაი მინიშნებები იყო შემდეგიც და მაინც გაჩვენებთ. აბა ეს რას გეუბნებათ? ეს არის ხალხურშევატი სოფლიო რეკორდი, მაშინ რა ქვია 100 მეტრაში 621 მეტრი. ტალახაძის რეკორდია 413. არის ეგრე მარტივად საქმე? არა, სოფლიო რეკორდი არის 9:58. აბა, 9:58. დუპლანტისის რეკორდი არის 630. თითო აქ და ვიმატებოდი. 492. ეს არის უფრო სწრაფად, უფრო მაღლა და უფრო ძლიერ. 492-ია, მაგრამ 93 არ არის. მაგაზენ ოლიმპიადაზე. მაინც გაყვიდოდით, მაგრამ ეხლა რო არ მეთქვა ერთით არის გაუმჯობესებული რეკორდები. ეხლა რო არ მეთქვა ყველა ვარიანტი ოლიმპიადაზე რა. მე უკვე უბრალოდ ისტორიული ფოტოა პანათენიკის სტადიონის აღდგენა ოლიმპიადისთვის.
ბოლოს უკვე ოლიმპიადის მუსიკა ჯონ უილიამსის. ეს უკვე 2004-ის 2004-ის ოლიმპიადისთვის. არა, ძველი 1991-ში როცა ათენში აღადგინეს ლოგიკურად. 9-6 ანგარიში 9-0-დან ნიშნავს რომ მესამე რაუნდი იქნება საკმაოდ რთული სათავე. There will be blood. There will be blood.